ზდბა და მოგესალმებით დაგირბით ახალი ვიდეოს. დღეს ვიდეოში გვექნება სოლო შოუდაუნი, მოკლედ ხო დრო აღარა მაქვს რომ ვიდეოები გადავიღო. თან პლუს ცოტა გაციებული ვარ, აი ძალიან მაგარი გაციებული ვიყავი, მაგრამ ეხლა ნუ ნენა-ნენა მდგომარეობიდან გამოვდივარ. ხო, ნუ ეხლაც ნუ ბოლომდე მთლად გამოკეთებული არ ვარ, მაგრამ ნუ შემიძლია ეხლა ვიდეო გადავიღო და დავაედიტო. ხო, დღეს ვითამაშებთ სოლო შოუდაუნს, თქვენ მანამდე გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ რომ გაგზავნიდეს შედეგების დროებით, დამაფოლოვეთ Instagram-ზე, გაწერეთ ჩემს Facebook ჯგუფზე, რომლის ლინკიც აღწერაში არის და ხო, მალე დაიდება ეფუტბოლი, მალე გაგრძელდება და ნუ ჩემს ვლოგებიც რაღაც გამოიწერეთ, რაღა თქმა უნდა, სადაც დაიდება რეაქტების, ვლოგების მალე და ნუ ხო, ვეცდები ყველანაირად რომ ვიაქტიურო ორივე არხზე. და ნეოზონეზეც რანკ Brawl Stars-ში რანკედზე აქაჩვაც დაიდება მაგ. ასე რომ გამოიწერეთ არხი და რა ვიდეო და ეხლა კი შევუდგეთ მოდი Brawl Stars-ის სოლო შოუდაუნს. მოკლედ ეს ის ასე შემოვედით Brawl Stars-ში, მოკლედ ხო, ესეთ ასე 12022 თასზე ვართ და ხო, რანკედზე აქაჩოს რაც შეეხება, რანკედზე აქაჩოზე წინა ეპიზოდში ვთქვი, რომ ჩვენს ახალ არხზე ნეოზონეზე დაიდება ამ ზე მიეძღვნება ცალკე ვიდეოები და ხო, მოკლედ ჩვენი მიზანია რაც შეიძლება მეტზე ავიდეთ, ანუ პრომდე ავიდეთ რამენაირად. ხო, მოკლედ მაგ ყველაფერს ნახავთ. ეხლა ჩვენ უნდა შევიდეთ და აქ სოლოზე უნდა ავქაჩოთ. ხო, მარტო ვიქნები ამჯერად. სქვიკი, რომელსაც ყველაფერი ნაყიდი აქვს, ანუ ყველანაირი გაჯეტი და ხო, ანუ სრულად ზად ვართ. ხო, დღეს ვითამაშებთ სოლო შოუდაუნს და გავეშლით წინაზე, ნუ ხო, როგორც იცით, ვითამაშეთ დუო შოუდაუნი ნინოსთან ერთად, მაგრამ ნუ ეხლა ეს ნუ სოლოა და ნუ შესაბამისად ვერა ხო, ვერავის ერთად ვერ ვითამაშებთ. ასე რომ გავედით, გავეშლით და ხო, ჩვენც იმედი მაქვს, რომ ეს რანკედი გვექნება ჩვენც. იმედი კი არა, უეჭველი გვექნება. ესეც ასე. წავედით და შევუტიოთ ეხლა ყველას. ესეც ასე, მოდი დაუწყოთ ახლა შერკინება ყველას, ვისაც შეგვიძლია. ესეც ო ინტერნეტი მიჭედავს შენი დედა შევე. რა დროს მიჭედა? ეს მალელებს. სქვიკი ნუ როგორც იცით არ არის რაღაცა სისწრაფით გამორჩეული. მოდი თქვენი დედა მო. ესეც ასე პირველი მოგება. წავედით, გავეშვით აბა. Play again. ხო ხმამ, იმიტომ რომ წინა ეპიზოდში ისეთი, ანუ როგორც შეატყებთ, ცოტა მაღალი ხმა იყო, იმიტომ რომ როგორც იცით მიკროფონი ჯერ კიდევ არა მაქვს. იმის გამო რომ ის მიკროფონი რითიც ვიღებდი ის გამიფუშტა და ხო, ასე რომ ო შენი დედა შევ. კარგია და ო 15 ხო, ჯემს გვიმატებს და ნუ 1500 XP-ს, რაც კარგი არის. ხო და ნუ იმედი მაქვს რომ ავალთ მალე 12100 თასზე. ნუ რაღაცა ნელა მივდივართ ყველანაირად და ყველანაირად კარგად და წინ და წინ. ასე რომ ხო. ძალიან კარგია. მოკლედ და ნუ Brawl Stars-ში ნუ კარგი ხანია არ მithამაშია, ანუ იმ ვიდეოს შემდეგ არ მithამაშია საერთოდ. ხო და ნუ აქ აქტიურობა ცოტა მოუკელი, იმიტომ რომ ნუ ასე ვთქვათ, დრო არა მაქვს, იმიტომ რომ ვსწავლობ, ასე რომ ხო, სწავლას უფრო ბევრი დრო მინდა რომ დავუთმო. ხო, და შესაძლებლობის დაგვარად, ხო, როგორც ვახერხებ, ისე ვიღებ ვიდეოებს და ნუ ხო, შესაბამისად ცოტა აქტიურობა არ გვაქვს, მაგრამ არა უშავს, ნუ ყველაფერი კარგად იქნება.. კარგი არის რომ გავაძლიერე ბოლომდე, ანუ 11-მდე არის, ანუ სრულიად გამაქსული გვყავს. მოდი ახლა ვიცათ შევერკინე, მოდი აბა, მოდი აბა შევერკინოთ ბოლომდე. წავიდა, მოდი აქ. ესეც ასე. ესეც ასე. 13 პლუს 13 000, 31 თავზე ავედით, ხო ეს შევასრულეთ. კიდევ აქ გვაქვს ხო, ნუ სოლო, ანუ ხუთი მოგება და არის 500, ხო აქაც ეგრე დაახლოებით, ეს ორივე ერთი და იგივე არის. ხო და ნუ ეს ერთი შევასრულეთ უკვე. წავიდა. აუ რატო გამოვედი? ხო, გავიღოთ. 31 000 და ავედით ხო ამდენს. ნუ აქ ათი ჯემი. ეპიკი, მითიკი. ხო, star power-ი დავაგდეთ, ნუ მაინც კარგი არის, რომ დავაგდეთ. ხო, და რაღა თქმა უნდა, ხო, ქვესტებიც, ნუ მეგა ქვესტი. ხო, აქ 500 არის, მეგა ქვესტებიც ნუ არის. ხო, მეგა ქვესტი, ნუ ეს დაბლოკილი არის ჯერ და ხო, ასე რომ, კაი. გავეშვით ისევ. ეხლა გაუჩერებლად ავიდეთ. აუ, იცოდე? ეს quick-ზე რამე, ხო, აი აქ. აი ეს გვაქვს. დამავიწყდა გადმოყენება, აი ეს კარგი. კარგია, ვიცი, ანუ დამავიწყდა გადმოყენება, ეს სკილი დავაგდე და შესაბამისად არ გადამიყენებია და მაგიტომაც ღირდა გამოსვლა ამ სკილით შევუვარდეთ ეხლა ყველას წელში. სკინებიც საკმაოდ ბევრი მაქვს. ხო, ანუ მე აი ეხლა რო იყოს აი box opening-ი, მინდა მაგარი იქნებოდა. მაგრად, აი მაგრად შევუდგებოდი, ანუ წარმოიდგინეთ აი box opening-ი აი წინასწარ შევაგროვებდი და ანუ ბოქსებს წარმოიდგინეთ და ანუ უფრო სახალისო იქნებოდა, ანუ მეგა ბოქსები რო დაამატონ. ანუ box opening იყო, ანუ ამდენად Brawl Stars-ი ანუ ბოქსები როდესაც იყო, ანუ უფრო დაგდებას მარტივი იყო, მაგრამ ანუ უფრო, ანუ როგორ ვიძახი, ანუ მინდა როგორ ვთქვა, იცი, როგორ არის, იცი, ანუ უფრო მუღამი იყო თამაში, ანუ ითამაშე შევაგროვებდი. შენი დედა, ხო და ანუ box opening-ი რო იყო, შესაბამისად, ანუ ვაგროვებდი რაღაცა და ვიდეოები კარგი იქნებოდა მაგით. ანუ უფრო საინტერესო იყო Brawl Stars ეპიზოდები, იმიტომ რომ ანუ box opening-საც გადავიღებდით რაღაცა და ნუ შესაბამისად უფრო კარგი ემოციები ქონდა, როდესაც ბოქსები იყო დამატებული, იმიტომ რომ აი ბოლომდე შეაგროვებდი, გადაახსნებდი ან რაღაცა, ნუ Brawl Pass იყიდებდი და ნუ ხო, შესაბამისად უფრო კარგი, ანუ box opening-ები გამოგვივლინდა, მაგრამ ნუ ეხლა ესე არის რა. მაგრამ ნუ მაინც კაი, მაინც ნუ კარგი არის, კაი თამაში არის მაინც საბოლოოდ. მიუხედავად იმისა, რომ ეს ბოქსები ამოიღენ თამაშიდან. მოდი ამას ბოლოსთვის შემოვინახავ, აი მინდა ბოლოსთვის, რასაც ქვია. შენი დედა ვეღარც მოსწე. კაი, მაგრამ არა უშავს, მეორეზე გავედი. არ არის არანაირი პრობლემა. ოპა, უკვე შევასრულეთ, ვიცეთ ეს მისიები. აჰა, ერთი დაგვიშვა და ეს მისიები შესრულებული იქნება. ოუ, სამი უკვე 11,100 თავზე, 12,100 თავზე ავდივარ, 11,000 მივეჩვიე უკვე. ვაპირებ და ასე რომ მაგას მე ყველაფერი ვარ გამოგრჩეთ, ამიტომაც უნდა გამოიწეროთ არხი. ესეც ასე. წავედი, დაგვერხა. ისეც ავიმატოთ ძმა თორე დაგვერხა. ძალიან კარგია, ოპა. ესეც ასე ძალიან კარგი. ვაფშე შევედით, ესეც ასე. აი აქ ცოტა დაგვრჩა და აგენიც შესრულებული იქნება. წავედით! 11100-ზე უნდა ავიდეთ ყველა ვარიანტში დღეს და გავეშვათ. ესეც ასე, მოდი აქ. ესეც ასე, კარგია, კარგია, ხოდზე ვარ, ხოდზე ვარ. წავედით ეხლა დანარჩენ ერთზე მოვუღოთ ბოლო. აქ თქოვენი ჯერ წავედით. ესეც ასე დავუშვით, ეგ არის. კიდევ ერთი მოგება. ძალიან კარგად ვიდივართ. ხო, ეხლა ერთი მოგებას და ესენი შევსება ნელ-ნელა. ოპა, 12700-ზე ვართ. ესეც ასე, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ავედით ისევ 12100-ზე. კაი, გავეშვით ეხლა და ცოტა კიდე გადავიდეთ და ვითამაშოთ. ეხლა იქნება 11300. 12300, 11000 რა შეუკიკინე. მოდი აქ. მოდი შენი დედა. შენი დედა მაინც მოვ. წავედით ეხა მამაცო, აუ ეს ჩექპოინტი. ეს სკვიკი, მოდი, რა მიტარე, მიტარე. უ დინამიტი შენი დედა მოდი. შენ დედა ერთი გამარტყა და მომიტყნა კარგი სარაგი. აი რა უშავს? მთავარია არ დაგვაკტა. ოპა, ცოტა და 100 000-ზე ავალთ. 100 000-იც მოგვემატება. ხო, მოკლედ, ესეც ასე. ანუ ძალიან კარგია ცოტა ეს რამოდენიმე ვიდეო Brawl Stars-ზე კი მივაყარე, მაგრამ ნუ ხო, ჯეკობს წყაროებას დაიდევა მალე, რაღა თქმა უნდა, მაგას გადავიღებ და ხო, აპრილიდან გაგრძელდება My League-ის მეორე სეზონი, დაიწყება მეორე სეზონი My League-ის. ხო, My League-ის სეზონი აპრილიდან დაიწყება. ანუ დაახლოებით 12 აპრილიდან ალბათ დაიწყება My League-ის მეორე სეზონი რა. ასე რომ დაელოდეთ მაგ ყველაფერსაც. ცოტა ხანი შესვენება ავიღეთ My League-ისგან. ხო, ანუ My League-ისგან შესვენება ავიღეთ, იმიტომ რომ ნუ ხო, ცოტა გვინდოდა რომ გუნდი გადაგვეწყო, აგვერჩია. ხო და მოკლედ გეტყვით რომ City-თ ვითამაშებთ, ანუ პრემიერ ლიგაში შევდგამთ ფეხს და პრემიერ ლიგაში ვითამაშებთ City-თ. მანჩესტერ City-თ. ხო. ასე რომ ხო, გამოიწერეთ თქვენ ნახეთ და ლაიქეთ ვიდეო. ვიდეო რომ არ გამოგრჩეთ My League-ის ეპიზოდები და სხვადასხვა ვიდეოები. ხო, ასე რომ თქვენ უნდა გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ, რომ ეგ ყველაფერი არ გამოგრჩეთ და არ გამოგებაროთ. ვისაც გაინტერესებთ რაღაც, ვისაც არ გაინტერესებთ არ გაინტერესებთ. ეს მატჩი, თუ არ გაინტერესებთ ეგ, ნუ ეგეც შეგიძლიათ რომ თქვათ რომ არ გაინტერესებთ. სრული მაგის უფლება გაქვთ. ეს შემან. დამანელებელი არის საშინელება. ოპა, ოპა, მოდი აქ, მოდი აქ. აუ ეს იქ რა ცუდია სწრაფი რო არა, რო ვერ შენელდა, შენელდა, შენელდა. ესეც ასე, მაინც მოკავ. მოკლედ გავიდით ახლა ცოტა ხანი. ოპა, ეპიკი? არაფერი არ დააქვთ. ნუ 100 XP, რა ცუდი? 79100. ხო, ესეც 100. ხო, და გვინდა რომ 13 000-ზე ავიდეთ, აი აქამდე. 13 000-ზე ავალთ მერე, ნუ ნელა წინ და წინ წავალთ, რა თქმა უნდა. ეპიკი. აი. ეპიკი მეთქი რაღაც და მათი ჩემი ფეხები. ხო, აქ გაძლიერებული იყოს ყველა, ნუ აქ. ნუ აქ, შესაძლოა ნუ ჯერ გვჭირდება. ხო, ცოტა ვიცი აქ ერთს რატომ მივიდებს. ხო და ესეც ახალი ბროვლერი, იცი აი ახალი ბროვლერი, რომელიც ჯერ არ გამოსულა. ანუ გამოვა დაახლოებით 5 დღეში, ანუ ახალი ბროვლერი. ახალი ბროვლერი, რომელსაც თუ შეიძლება ის რაღაც I've got you in my sights. ხო ეს ხო ეს ბროვლერი რომელიც არ შეიძლება იყოს აქ. ვიცოდი სად არის ბროვლერები? ხო მოკლედ აქ რაღაც ფრეშობი, ანუ აქ ბეილი. ნუ მერე შენ მითი ეს არის ეპიკი რა. ანუ ეს ალბათ არის ეპიკი ყველა ყავს ალბათ. მე მგონი ყველა. ანუ აი ეპიკიდან ეს ისინი გვშავს. ანუ მერე გვექნება აქედან 1900-დან, 1000 ჩემი, ანუ აი აქ. აქედან ნუ ალბათ ჯეინს ავირჩევთ და ნუ აქედან უსიტყვოდ, ანუ აქ, აუ აქ შეიძლება ემბერი ავიღოთ, მაგრამ უფრო მეტად ლეონს ვფიქრობ, რომ ავიღოთ. ნუ თქვენ არ ვიცი რომელს აიღებთ, მაგრამ მე ყველა ვარიანტში ლეონს ავიღებდი. ხო, მოკლედ, ესეც ასე, ნუ ეგ, ნუ ეს 17 საათში ნუ აღდგება ისევ. ისევ და ხო, აქ ნუ ავედით. ეხა და მოდი ეხა გადავიდეთ, ნუ ამას მერე ვითამაშებთ. და ერთი ხელით შევცხოთ და ეგ იქნება. რამოდენიმე ერთი ორი ხელი შევცხოთ და ეგ არის. ეგ გივთქვი კიდე. რაკეტზე გვინდა რომ ავიქაჩოთ ცოტა კი არა, კაი ბლომად გვინდა რომ ავიქაჩოთ. შენი ჩამაძაღლა, შენი დედა ხრილა მიტირა ყოფა იმენა. და მის დედაც მაგრამ მოვიდეთ და გამიშვია რა ნი. ობა, კაია, დეითრი ეს. შენი დედა მო! არა უშავს. კარგი არის ცოტა. ცოტა დავიკიდეთ, მაგრამ ისე მოვუმატეთ არა უშავს. მოიცა, გადარჩა ბელია? ო კიდე გადარჩა ეს ნაბოზ, ეს რანაირად გადარჩა ეს უპატრონო ბიჭო. ხო გავაკეთე რა. შენი დედა რამდენი დავაკელე ახლა ბუჭუ ცოცხალი აი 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 კარგია. კარგია. მიცადე? ესეც კარგია. მოვიხოდეთ. მოვიხოდე, მაგრამ ერთი ხელის და ავუშვათ. ეგ ეს შემანანელი ზონა მაგარია აქ დამატებული თქვენ. სხვა მეტი სირობა ვერ დაამატეთ, ბლიად. მე აქ უფრო მაგარი სკვიკი მყავს. ბლე. აუ, ეს სუპერი და მოდი ესეც მინდა რომ ამივიღო. ვიცი კაცო არც კი. ვიცი აქ ხო არ იმალება, ეს ნაბოზარი ხო არ ემალება აქ? არა. აქ არ იმალება. აუ მივუჭვეთი სადღაც აქ იმალება ამ ფარდებში. ამ ბუჩქებში იმალება უიჭველი რომელიღაცაში. ან აქეთ არ. ესეც წას აგვენთო ცოტა. ესეც წას. ბარემ ერთის ეს 500-იანი შევასრულოთ და ეგ იქნება და ეგ იქნება ჩვენი მიზანი შესრულებული იქნება ოფიციალურად. შევასრულოთ და ეგ. ეს აუ ეს რაკეტი მაგრა მინდა, აი უკვე მზად ვარ რომ აი რაკეტიც მივრცხო. ეგ დაიდება ნეოს ზონეზე, ასე რომ ხო გამოიწევთ. რაღა თქმა უნდა, ნუ მაგას დღეს არ გადავიღებ, იმიტომ რომ ის 4 გადაღება რაც გადავიღე, გახსოვთ ალბათ. ხო. ის 4 გადაღება რაც გადავიღე, იმის მერე სულ მე 4 ვიდეოს კი არა, 2 ვიდეოს არ გადავიღებ, იმიტომ რომ სერიოზული გადაღლილობა მქონდა მაგის შემდეგ. ხო, ასე რომ ხო, შესაბამისად, ანუ შანსია რომ მეც ვერ გადავიღებ. ანუ ის ორი ვიდეო ისე გადამღალა. ორი კი არა, ოთხი ვიდეო გადავიღე, წარმოიდგინე. და რამოდენიმე იუთუბერი არის, რომ რომელიც მართლა რომ აი დღეში 7 ვიდეოს და 8 7 ვიდეოს არა, მაგრამ აი 3-4 ვიდეოს რო დღეში რამოდენიმე არხზე რო დებენ, აი სააყულო იმ უდიდეს პატივისცემა, ვინც ეგრე აკეთებთ რა, იმიტომ რომ ანუ წარმოიდგინეთ ანუ ორი ვიდეო რო გადავიღე უკვე მესამეს გადაღების თავი არ მქონდა მართლა იმის. წავედი. ესე ასე წავედი. ესეც ასე, დღევანდელი ვიდეო აქ მორჩება, გამოიწერეთ არხი და არა და მე კიდე შევხვდებით შემდეგში. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო, იმედი მაქვს მოგეწონა დღევანდელი ეპიზოდი. გამოიწერეთ არხი და არა რომ გაგრძელდეს შემდეგი ეპიზოდები, დავაფოლოვეთ Instagram-ზე, გაწერეთ ჩემს Facebook ჯგუფზე, რომლის ლინკიც აღწერაში არის და მე კიდე შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში. შემდეგ ვიდეოებამდე. აბა ჰეთ.